Ukrainaში რუსეთის შეჭრა გაეროს წესდებისა და საერთაშორისო სამართლის დარღვევა იყო, განუცხადა გენერალურმა მდივანმა პუტინს შეხვედრაზე. აუდიენცია ანტონიო გუტიერესსა და ვლადიმერ პუტინს შორის ყაზანში ბრიქსის სამიტის ფარგლებში შედგა. ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნულია, გაეროს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ შავ ზღვაში ნაოსნობის თავისუფლება უაღრესად მნიშვნელოვანია უკრაინისთვის, რუსეთისთვის და მსოფლიოს სასურსათო და ენერგეტიკული უსაფრთხოებისთვის. გუტიერესი სრულად უჭერს მხარს ამ მიმართულებით მოლაპარაკებების გაგრძელებას და გამოხატავს მადლიერებას თურქეთის მიერ გაწეული სამუშაოსთვის.